მოდი ვნახოთ ვარსკვლავები რას გირჩევენ. მოგესალმებით. ვარსკვლავები რას გირჩევენ ჩემო დადებითებო? ვარსკვლავები რას გირჩევენ? უფრო გაბედული უნდა იყოთ. ახლა შესაფერისი დროა სხვათა შორის ძალიან არასტანდარტული გადაწყვეტილებებისთვის და გაბედული გადაწყვეტილებებისთვის. ძალიან ძლიერი ხარ. ან ძლიერდები, ან ძლიერი ხარ. ძალიან გააზრებულად მოქმედებ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც აი შეფერხებული ვარიანტები იყოს კარმული გაკვეთილების ფონზე, მაგრამ მაინც გაბედული ხარ. ძალიან ვიტყოდი ძალზე ნაყოფიერი დრო გელოდება. ანუ ასეთ დროში, ასეთ პერიოდში აღმოჩნდები, ნაყოფიერი პერიოდი. ფანტასტიკური. გარშემომყოფები, ვინც ყავს, იცი, რატომღაც მათ არ უხარიათ შენი წარმატება. ვინ ყავს მას ასეთი გარშემო ხალხი, რომლებსაც არ უხარიათ თქვენი წარმატება. რაღაცისგან განთავისუფლდი და ეს შენი თავისუფლება არ უხარიათ ზავით. ვნახოთ რას გირჩევენ ვარსკვლავები. შესანიშნავი დროა გააცნობიეროთ, რომ დიდი რაოდენობის ენერგიის გაცემა მიგიყვანს სტრესამდე. სადღაც აძლევ ვიღაცას, აძლევ ნამეტან დიდ ენერგიას. ან რაღაცას აძლევ. აი შეიძლება იყოს ჩანაფიქრი სურვილთან მიმართებაში, შეიძლება იყოს მაგალითად, რომ რაღაცა ძალიან უნდა ადამიანს და მთელი მისი ენერგია ზუსტად აი ამ მიმართულებით მიდის, ხო? შეიძლება ასკეზაც იყოს სხვათა შორის, შეიძლება ჩანაფიქრი იყოს, ხო? შეიძლება ვიღაცის პატიება გინდოდეს მაგალითად, ან პირიქით ვიღაცამ გაპატიოს, რაღაცა სურვილთან დაკავშირებით. ფრთხილად იყავიო, გეუბნებიან, ნუ გასცემ ამხელა ენერგიას. თასების დედოფლიდან გადვახვედი კვერთხების დედოფალში. ბიჭებსაც ეხება სხვათა შორის. ძალიან დიდ ენერგიას გასცემთ. ახალი ნაცნობობა ახალი, ან მოულოდნელი სასიამოვნო სიურპრიზები გელოდება სხვათა შორის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, პაუზების შემდეგ. რაღაცა მოულოდნელი სიურპრიზები გაქვთ, ან სამყაროსგან საჩუქრები გაქვთ, მეგობრებო. რაღაცას გჩუქნის, რა არის, მოდით ვნახოთ. ეს ეხება უფრო ერთი წუთი დავაზუსტებ. სადაც ჩიხი გაქვთ, შეიძლება პირადი შეიძლება ვარიანტი ფინანსებისაც იყოს, სადაც ჩიხი გაქვთ, ხო? სადაც ჩიხში ხართ, აი მანდ მეორე ეტაპი, მეორე გზა, მეორე პორტალი იხსნება თქვენთვის და ამ ეტაპზე თქვენ მიაღწევთ სასურველ შედეგს საკითხთან, რომელზეც სავარაუდოდ აი აქ ვსაუბრობდით, სადაც ხარჯავთ n რაოდენობით ენერგიას და მიაღწევთ სასურველ შედეგს და იქნებით ძალიან ბედნიერ, ლახ წარმატებულ ენერგიებში, ძვირფასებო. ძალიან დიდი კრიზისის შემდეგ. ამ ამ კრიზისმა გადაიარა, იცით? აი ახლა სავსე მთვარეობის პერიოდის შემდეგ გეუბნებიან ხვალზე ყველაფერი უნდა დალაგდეს. გადადიხარ არკან მზეში. მიაღწევს ასრულებულ შედეგს, ვარსკვლავები გეუბნებიან ამას. რაღაცა უნდა შეცვალო. როგორც ჩანს. აღარ გასცეთ ამდენი ენერგია იქ, სადაც ამ ენერგიას გასცემთ. წარმატებები.